გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ჩვენ ვთამაშობთ Extreme Car Driving-ს. მე ბრაუსარსის მოყვარული ვარ და უფრო ბევრს დავდებ ბრაუსარსზე და იშვიათად სხვა თამაშებზე შეიძლება რომ დავდო. ეს ჩემმა მეგობარმა შევქმნით. ამას ქვია Extreme Car Driving-ი, მაგარი თამაშია. შეგიძლიათ რეკლამებით იყიდოთ. ესენი მაგალითად 125 რეკლამა, ამას უნდა 85, ამას და მეგობრებო მაგ 155 რეკლამა. ეს იმიტომ რომ ქოინებს ვაგროვებდი და ყველა მანქანა ნაყიდი მაქვს ქოინით ყველა ნაყიდი მაქვს. მარა ახლა მე დამჩა მხოლოდ 800 კილომეტრებიანზე. რა კაი პორშეა. პორშე ძალიან უწევს, მე ჩემი საყვარელია. მაგრამ ყველაზე მეტად მე ბუგატისთვის ვაგროვებ ახლა 200 რეკლამას. ბუგატისთვის ნახეთ ბუგატს ყურეთ. მე ამას გადავაკეთებ ფერებში. ეს ფერი არ იქნება, მეგობრებო, არ იდადოთ. შემდეგ ვიდეოში უეჭველი შემდეგი არა. ჯერ ბრაუსარსის ვიდეოებს დავდებ და იშვიათად ჩამოვდებ ამას, იმიტომ რომ ახლა ინტერნეტი არა მეგობრებო და ბრაუსარსზე დღეს ფიზიკურად ვერ გადავიღებდი, ფიზიკურად. თორე დღეს მქონდა გადაწყვეტილი რომ ბრაუსარსზე გადავიღებდი, მაგრამ თქვენ გადაწყვეტეთ გაგიმართლათ თუ არ გაგიმართლათ ბრაუსარსის ვიდეოები თუ არ მოგწონთ, მაშინ შეგიძლიათ უყუროთ car driving-ს ან სხვა თამაშს. ახლა თქვენ იყავით რას ატრიალებ დარედეო. ოკეი, დავიჭებო. და თან ეს გავხსენი ზუსტად ამ დროს. მაგრამ თქვენთან ერთად უნდა გამეხსნა და ძალიან დიდი ბოდიში, იმიტომ რომ თქვენთან ერთად ვეღარ ავიღე, იმიტომ რომ ფიზიკურად ძალიან მინდოდა თქო და მიდი გაწურე 400-ან უნდა გაწუროს. მიდი. მეგობრებო, დავატუნინგეთ ან ეს მანქანა და ყველაზე მაგარი მანქანაა. მეგობრებო, ქოინებს რო ვიღებდი, მერე გავჩვენებ და X-ებს. ნახეთ მეგობრებო, ყურეთ. და ახლა ცოტა დრიფტი და. ეს მეგობრებო, ეს არ გვინდა, ეს გიროს როცა ვაწერ. არა, ეს wheels. იქნება რეალური მაიმუნობა, ყურეთ ბორბლებს. ახლა ნახეთ. ხო, მე ეს არ მაქვს დამუღამებული, მაგრამ პირდებით მეგობრებო დავამუღამებ ამასაც. თან ჩემ მეგობართან დღეს ვერ ავალ. თორე ჩემ მეგობართან ერთად გადავიღებდი ვიდეოს, იმას რა თქმა უნდა ძალიან კარგად. რაზე ვამბობდი, არ ვიცი ხო კარგად. ესეთ მანქანას რო გააფუჭებ, ჩემი და ფერი შეუცვალეს, ვერცხლის ფერი იყო და თეთრი ხო ხდება მეგობრებო. ხო ხდება თეთრი. ხდება. თუ ხდება თეთრი, მაშინ დაალაიქეთ მეგობრებო. ახლა ამით ვაკეთებ მაგარ დრიფტებს. უყურეთ ახლა. თქვენ ვისაც იყავთ მანქანებზე, მაშინ ძალიან გაგიმართლათ და ძალიან მაგარი არის. თქვენ მოგცემთ რჩევას, რომ ეს თამაში გადმოწეროთ. ცოტათი საჭვალებელი არის, მაგრამ დრო უნდა დაუთმოთ დიდი. თუ გინდა რომ უფრო ძლიერი გახდე. და ახლა მე თქვენ გასავთ მეგობრებო ერთ ჩეთს. აქ რომ მოხვალ ამ აირპორტში. აირპორტ ესეთი რაღაცა. აქ რო არის.
ახლა მე წავალ. ოღონდ იგი არა მეგობრებო, იგი არა. ოპა, მეგობრებო. რაღაც თიბილოდ ვატარებ, ეგარ შეიმსნიოთ. აი აქ რომ მიხვალთ. ეს ჩოვიბეთ მიხვალთ და თქვენ გიქნებათ ისრები რა. თქვენ უეჭველი უნდა დააყენოთ ისრებზე, იმიტომ რომ უფრო იზია. და ნახეთ მეგობრებო 400-მდე ხო წურავდა ძლივს. და ნახეთ ახლა 500 გაწურა და უყურეთ ახლა. 600-მდეც გაწურავს და 700-მდეც. ოღონდ აქედან არ უნდა გარავ. ნახეთ ან მეგობრებო უფრო ჩქარა იმატებთ კილომეტრებს. მე ახლა ჩემ ვიდეოში მოვნიშნავ და თქვენც ნახავთ რაზე ვამბობ. აი გზივით ნახეთ მეგობრებო როგორ ჩქარა იმატებს. ედაც ახლა ამას დავატორმუზებ. სპათნები იყოს ისრები. აი მეგობრებო ეძამს სად ეს. აი ნახეთ უყურეთ ამას. ეს ავსებს უფრო ნელა ვიდრე ის. უყურეთ. ხო ეს ჩქარა ავსებს, ხო? ნახეთ მეგობრებო ესეც უკვე ისეთი მანქანა ვითრიე რომ ესეც ნახეთ რა ჩქარა. ჩემ ფავორიტი მანქანა იყო. თქვენ განახებთ ეტამს. ესეც უფრო ჩქარა უმატებს, ხო იცი კაია ეს. ნახე რა კაი მანქანა. არა ეს ვეც შეედრება იმას. იქ დავდივართ 500-ით. ხო, თითქმის იმენა 600-ით. დამანებეთ ჩემი გაი. ეს ახტომისთვის გამოგადგებათ აი ეს მეგობრებო თავიდან. თუ თქვენი მანქანა ამოტრიალდება ეს რო გააკეთოთ და აი აქ არის ხილვა. ახლა მე ასაც ვაჭერ. მე ამასაც მოვნიშნავ და ახლა მეგობრებო გამოვიდეთ back to menu-ში ზებდეთ. შევიდეთ მენიუში. შევედით და გარაჟში. 26 მანქანა მყავს, 20 მანქანა. და ჩემი ფავორიტი აქედან იყო აი ეს მანქანა მეგობრებო. აი ეს მომწონდა მე ძალიან. ცისფერი რაღაც დაიწყოთ გეი ხარ და რაღაცაო. ძალიან მომწონს მე. მაგ თუ გინდა განახებდა ამასაც. ეთას მეგობრებო დაგიბრუნდებით. დაგიბრუნდეთ მეგობრებო. ახლა მე ახლა მეგობრებო ვიყავი საჭირო ოთახში და მოვედი უცებ. და ჩემი მშობლები რომ მოვიდნენ სხვა ოთახში გადავედი. და 5 წუთში ახლა თქვენთან ეგრევე რო გავიდა. ჩემთან 5 წუთზე მეტი გავიდა. აი მეგობრებო ახლა მე ამას გავატარებ აი მანქანას და თქვენ დაგათვალიერებინებთ როგორი მაგარია. ესეთი ლურჯი მანქანაა. მაგარი ჩქარია. არ არის იმაზე მაგარი როგორც ის. მე მგონი იგი უფრო ჩქარია. არა სიჩქარესი მე მგონი ესენი გავენ. სიჩქარესი მაგრამ სილამაზეში და მაგარ ვიცია იმენა ის მანქანა. ასეთი მანქანა. ეს არის წითელ რაღაცას კვამს შუშა. ეგ მე გაუმატე. ახლა კოინები უნდა ავიღოთ. ძალიან ბევრი კოინები მაქვს ასავები. ანა იყოს რა თქმა კოინები რა თქმა. კოინებს შევინახავ 500. მე რა თქმა 500-ები. ერთ წუთში უნდა გავთიშო მეგობრებო. იმიტომ რომ ძალიან ბევრი მიხსიერებას იჭერს. ხოდა ფიზიკურად ახლა თქვენთან დაკაკად ჩანს ხო? ჩემთანაც ეგრე არის, მაგრამ
ცოტა სჭედავს ახლა თქვენ ვერ უყურებთ, იმიტომ რომ მე დავაედიტე. ცოტა რომ უფრო კარგად ლამაზად გამოჩნდეს რაღაც. ნუ მე არც ისე ბევრი მაქვს, მაგრამ ჩემი ტელეფონი ძალიან დებილობაც არა, მაგრამ ძალიან კაია. მე უმწოს, მაგრამ ზედმეტად ბევრი თამაში მაქვს. სკუბლა. და მეგობრებო, ხომ მე თქვენ უნდა დაგემშვიდობოთ. და შემდეგ ვიდეოში გხვდებით 650 კილომეტრი მაქსიმუმ მაინც მექნება. და ნახვამდის.